2018 წელს ხვდებით საკმაოდ მომზადებული. რა თქმა უნდა, გვანებელთა ბრძოლის გამოცდილებაზე როცა ვსაუბრობ, ჩვენ ყავდა მოწვეული ყველა წამყვანი ექსპერტი, თუმცა ყველა ამბობდა, რომ გამოცდილება აქ კონკრეტულ სიტუაციაში როგორი იმოქმედებს გვანებელი, აქ უნდა დააგროვდეს. ანასეულის ცენტრში, სამეცნიერო კვლევითი ცენტრი აყალიბებს ასეთ ლაბორატორიას. ეს აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ ბიოლოგიური ბრძოლის მეთოდები შევისწავლოთ კონკრეტულ ჩვენ გარემოში. იმიტომ რომ საბოლოოდ გზელვადიან პერსპექტივაში უნდა მოხდეს იდენტიფიცირება ისეთი პარაზიტების, რომელიც დაარეგულებს პოპულაციას ამ მავნებლის მხოლოდ. იყო ამაზე საუბარი. კი, ამისთვის დავიწყეთ ჩვენ მუშაობა.